თავდაც მინისტრის კანდიდატურაზე თუმე განიხილება თინახი დაშელი. Არ ვიცი რა დავარქვა ამ ბაქს, თუ რა გამოცდილება აქვს თინახი დაშელს, რომ იყოს თავდაცვის მინისტრი, ვერ გამიგია რა. სათანადო კანდიდატურა, ნუ თუ არ აყატრო, აი ნორმალური ადამიანი დაინიშნოს თავდაცვის სამინისტროში, რომ ნიშნავენ თინახი დაშელს, უბრალოდ მე მქონდა რამოდენიმე ადამიანთან ლაპარაკი, ნუ სამხედრო პირებთან და ძალიან გაოგნებულები არიან ამ გადაწყვეტილებით.